ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დაბრუნებულ მიგრანტთა რეინტეგრაციაზე ორიენტირებული პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა. პროგრამა ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს მიერ ხორციელდება და მისი მიზანია არასამთავრობო სექტორისთვის გრანტების გამოყოფა, რათა მოხდეს მიგრანტთა რეინტეგრაციის ხელშეწყობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს თანხები გრანტის ფორმით, კონკურსის წესით გავცეთ არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ჩვენ მთელი კვირის განმავლობაში რეგიონებში ახორციელებთ შეხვედრას არასამთავრობო სექტორთან, გვინდა მათ მივაწვდინოთ ინფორმაცია ამ კონკურსის თაობაზე, მომისმინოთ მათგან კითხვები, შენიშვნები, წინადადები. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მიმართულებები, 12 გრანტიზე გამოცხადდება კონკურსი და ეს შეეხება მიგრანტთა პროფესიულ გადამზადებას, ანაზღაურებად სტაჟირებას, მიკრობიზნეს პროექტების დაფინანსებას, სამედიცინო მომსახურებას, ფსიქოსარეაბილიტაციო მომსახურებას და ასევე იმ მიგრანტებისთვის, რომლებსაც არა აქვთ თავშესაფარი, უზრუნველყოფა ქირით. პროგრამით გათვალისწინებულია სხვადასხვა სერვისები, როგორიცაა სამედიცინო მომსახურება, სპეციალური პაკეტები და ანაზღაურებადი სტაჟირების დაფინანსება. პრეზენტაციას დემოკრატიული და განსახლების მინისტრის მოადგილე გიგა გიორგაძე და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.